ამის დავტოვოთ ეს აქ. ძალიან მოვლილი ეტყობა რომ ვიღაცა მოღვაწეო საყმეების უმიცა დგა. ასე რომ ამო. მოდით აქ, მოდით, ბარე მეთა თქვენც მოგაყოლოთ, რო ასე მოლებით. აი ეს ბიჭები მოგვეხმარენ აქაურობის დათვალიერებაში, ერთი იქითაც არის ვანო. ერთი ეკლესიაში არის. სახელი გვარები. ო, რა ქვიათ? გაგა გორელიშვილი. გორელიშვილი შენ? ზურაბი ტიტილაშვილი. ტიტილაშვილი ზურაბი და გიორგი ბაიაზოვი. აჰა, ბაიაზოვი. ძალიან კარგი. მოდი თქვენ ძმაკაცი? ეს ამის ძმა. აა, შენ ძმა. მოკლედ ესენი დაგვეხმარენ. აქ მოვიდა სულ შემთხვევით. რო დაგვინახეს რა არის დაიჭირა ჩვენ. მოკლედ დაგვეხმარენ, დაგვეთორენ საქაურობა. მეორე მხარეც არის გასასვლელი, კიდე ერთი ისეთი დიდი რაღაცა დგა, ოღონდ შემოსასვლელში კოშკი ეგეთი არის პატარა. მივიდეთ იმასაც გაჩვენებ და წავიდეთ და წავიდეთ. წამოვანო. ბატონო დავით, შენ რა სიტყვი ამ ყველაფერს? ა? მაგარია. აი ეს იყო ჩვენი წინაპარი, ხედავ? კი. ძალიან ყოჩაღი კოშკები დგა. დღესა რომ გარნიზონი ჩააყენო, შეძირათ იცხოვრებენ. აქ რო ერთი 200 კაცი ჩაჯდეს, თითო კოშკში 50. ო. თავს დაიცავენ კარგად, მაგრამ აი ხა დრონების ეკოფა მოვიდა, მიგენა. ზე უნდა გადმოფრინდებიან. ხმლითა და თოფით ესეთი ციხის აღება.